ეფექტიანი შრომის მექანიზმის დამკვიდრება ეს არის ძირითადი არგუმენტი, რის გამოც შრომის შესახებ კანონში რიგი ცვლილებები იგეგმება. საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ, რომ ინიცირება კანონს უფრო ეფექტურს გახდის და პრაქტიკაში შრომის უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტთა არსი ძირითადად გახლავთ ეფექტიანი შრომის ინსპექციის მექანიზმის შემოღება ამ ქვეყანაში, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი გოლი არის მთლიან შრომის უსაფრთხოების სისტემაში და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ მკვეთრად შეამცირებს იმ უბედური შემთხვევების და საწარმოო ტრავმატიზმის ასე ვთქვათ სტატისტიკას, რომლის უკანას ადამიანების სიცოცხლე დგას. და ეს გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა ერთხელ სამუდამოდ ამ ქვეყანაში შეწყდება. ძირითადად არის გახლავთ ამის გარდა მიზანი და ამოცანა და არის ის, რომ შრომის ინსპექციას მიეცეს უფლება გეგმიური შემოწმების დროს შევიდეს სასამართლოს გაწყვეტილების გარეშე გაუფრთხილებლად ორგანიზაციების არეალი მოქმედების კანონს გახლავთ ამ ეტაპზე მომეტებული საფრთხის მავნე და საშიშპირობებიანი და მძიმე და საშიშპირობებიანი საწარმოები, სამუშაოები და ამ სამუშაოების მწარმოებელი საწარმოები შემდგომ ეტაპზე, ანუ 2019 წლის წელს გავრცელდება ყველა აბსოლუტურად იურიდიულ პირზე, სადაც დაქირავებული და დასაქმებული მუშაობს და ასევე იგეგმება კონკრეტულად სასამართლოს შემოწმების მექანიზმი, სასამართლოს დადასტურების მექანიზმის გადახედვა ჩვეულებრივი არაუბედური შემთხვევის დროს და არაგეგმიური შემოწმების დროს და არა მონიტორინგის დროს შრომის ინსპექციის შესვლის დროს. აი ესა დღესვე აკაკი ზოიძემ შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით დამსაქმებელისა და დასაქმებულის უფლებებთან დაკავშირებულ ცვლილებებზეც ისაუბრა. უფლება, ანუ ადმინისტრაციული სახელების დაწესების საკმაოდ დიდი თანხებზე არის საუბარი იმ შემთხვევაში, თუ არ დაემორჩილება, ასე ვთქვათ, კონკრეტული იურიდიული პირი შრომის ინსპექციის რეკომენდაციებს 50%-ამდე შეიძლება ავიდეს და ყველაზე უფრო ასე ვთქვათ მკაცრი სანქცია იქნება მთლიანად მუშაობის შეჩერება კრიტიკული შეუსავამის დროს, ანუ როდესაც რაღაც გარკვეული ნორმის დარღვევა უქმნის ყისიერ საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ამ შემთხვევაში უსაფრთხოს უფლება აქვს შეაჩეროს საწარმოო მუშაობა, სანამ არ გამოასწორებს კონკრეტული დამსაქმებელი ამ ხარვეს. ინიცირების შედეგად შრომის უსაფრთხოების გარანტიების მოლოდინი არ აქვთ ევროპულ საქართველოში. პარტიაში აცხადებენ, რომ რეალურად მთავრობაში კანონების აღსრულების ნება არ არსებობს. დღესაც არის სისხლის სამართლის კოდექსში მუხლები, რომელსაც თუ კი გამოიყენებდა ქართული ოცნება, ძალიან ბევრი გარდაცვალების ან სხეულის დასახიჩრების ფაქტების პრევენციას მოახდენდა იგივე შენებლობებზე. მაგრამ სწორედ იმის გამო, რომ ქართულ ოცნებას არ აქვს პოლიტიკური ნება აღასრულოს კანონი, ჩვენ ხედავთ, რომ კრიმინალი იმატებს, ჩვენ ხედავთ, რომ სკოლებში ახალგაზრდები დანიშნავდნენ და ერთმანეთს ჭრიან და სამწუხაროდ ტრაგიკულად თავდება ესა, ჩვენ ხედავთ, რომ ლამის კვირა არ გავარო სამშენებლო მოედანზე მუშა არ დაიღუპოს, ანუ ეს ყველაფერი უკავშირდება იმაზე, რომ არ უნდა გამოიყენოს ქართულ ოცნებას დღესაც კანონში მოქმედი ისეთი ნორმები, რომელიც ძალიან ბევრი ასეთი ტრაგიკული შემთხვევის პრევენციას მოახდენდა. ევროპული საქართველოს მსგავსად ნაციონალურ მოძრაობაშიც კანონის აღსრულებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე ამახვილებენ ყურადღებას. რომან გოცირიძე აცხადებს, რომ მიუხედავად აღსრულების მიმართ ნეგატიური მოლოდინისა, პარტია შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტში ცვლილებების შეტანას მხარს დაუჭერს. შრომის უსაფრთხოების შესახებ ამ კანონში დაუჭერთ მხარს, რა თქმა უნდა, საჭირო არის მნიშვნელოვანი ძვრები ამ მიმართულებით, მათ შორის საკანონმდებლო, მაგრამ ხშირად ილუზიებში ვარდება ადამიანები, როდესაც გონიათ, რომ მხოლოდ კანონის მიღება გადაჭის პრობლემას. მე ვიღეთ ჩვენ კანონი ხმაურთან დაკავშირებით, მაგრამ არ შეწყვეტილა ხმაური არავინას არ ასრულებს. რეცეპტების, ასე ვთქვათ, ურეცეპტოდ გაყიდვები იკრძალებოდა და დღეს ნებისმიერ წამალს იყიდით ნებისმიერ იმაში, რა ქვია, აფთიაქში. პრობლემა არის იმაში, რომ არ არსებობს პოლიტიკური ნება, არ არსებობს აღმასრულებელი ხელისუფლების, ასე ვთქვათ, ძლიერი სტრუქტურა, მისი აღსრულების მექანიზმები, განათლება,
მაჭორის უსაფრთხოების სფეროში და ასე შემდეგ. ერთი წამლის პრინციპით არაფერი გადაიჭრება. შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონპროექტს პარლამენტი მომდევნო სასესიო კვირაში მიუბრუნდება.